zogi siguaruli taurdeba. Tu juari ktsaria da sheni siguarulis damtaurda, shegizlia ai am muzeumze tsuio. Ეს უჩვეულო დაწესებულება ერთი განშორების გამო შეიქმნა. Ზაგრებელი მხატვრები ოლინკა ვიშტიცი და დრაჟენ გრუბუშიჩი ერთმანეთს დაშორდნენ. Წყვილმა გადაწყვიტა ერთად გატარებული დროის მოგონებები შეენახა და იმ დროის საქსოვარ ნივთებს თავი ერთად მოუყარა. Ასე შეიქმნა სამუზეუმო კოლექცია, რომელიც დროთა განმავლობაში მსოფლიოს ყველა კუთხიდან გამოგზავნილი ნივთებით შეივსო. Titoiul exponat s-a ahlaps patara dapa, șezpătili siguarulis mogle istorit.